განსხვავებით ცხოვრების გან ძალიან წარმატებული ადვოკატები ხავი რაც მე მჭირდებოდა მე არ მქონდა არაფრის პრობლემა ამიტომ მე არავის დასაყვედრებელი არც არაფერი არ მქონდა და რაც დამოკიდებული არ ვიყავი ამ ბიჭისგან განსხვავებით რომელიც დღეს პრემიერ მინისტრია და ესე შეიძლება ერთ ადგილას დაასვან მე გადასვან მე უთხრან ამ იმას მოუხადებოდი შეეხლა ამასთან ესე ვთქვათ თვალები დახარე არ შეიძლება ეგრე იქცეოდე როდესაც ქვეყნის ბედი გაბარია